მაწაწესრიგს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თელავისთვის. ეს არის ერთ-ერთი უძველესი უბანი, სადაც ცხოვრობენ ხელოსნები, სხვადასხვა დარგის წარმომადგენლები. დღესაც შემორჩენილია სახლები, სადაც ეს ადამიანები შრომობდნენ და მუშაობდნენ. ამ სახლებში მცხოვრები ადამიანების ისტორიები, ხელოსნობის ისტორია ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესია, რომელიც შესაძლებელია აისახოს თელავში ჩატარებულ სხვადასხვა ტურისტულ ტურებზე. მე იმედი მაქვს, რომ ასეთი ტური საინტერესო იქნება ტურისტებისთვის და ბევრი ტურისტის დაინტერესებას გამოიწვევს. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საერთოდ მსგავსი ხასიათის ტურებს, განსაკუთრებით ახლა პანდემიის შემდგომ პერიოდში. მთელ მსოფლიოში ყველაზე დიდი მნიშვნელობა შეიძინა საერთოდ ადგილობრივმა ისტორიებმა, იმიტომ რომ ციფრული სამყაროს შემოსვლასთან ერთად მსოფლიო გახდა ერთი ბეწო, ყველამ ყველაფერი იცის და სხვაგან მიდით მხოლოდ იმისთვის, რომ რაღაც განსაკუთრებული ნახოს. ამიტომ მარტო უცხოელებისთვის კი არა, იგივე ჩემთვის როგორც თბილისელისთვის ძალიან მნიშვნელოვანია თელავის ისტორია. ზუსტი განსხვავებული ის, რაც მე არ მაქვს, სახლში არ მაქვს, ის მაინტერესებს. იცით, რომ ნებისმიერი ქვეყნის სიდიადე და მისი მნიშვნელობა მის ისტორიაზე აგებულია, ამიტომ ერთი 10-ჯერ დიდი მნიშვნელობა აქვს ესეთი ისტორიების აღორძინებას, საკუთარი წარსულის პატივისცემას. არ ძალიან დიდი სიამოვნე მომიღეთ ამ ტურის განმავლობაში, მაგალითად თელაური აივნები ცისფრად რო იყო შეღებილი, აი ესეთი საწარმო ქუჩები რო ქონია თელავს ნამდვილად არ ვიცოდი. ამიტომ რაც მეც გააკეთებთ ესეც უკეთესი იქნება და სიამოვნებით მივიღებ კიდე მეტ და მეტ ტურებში მონაწილეობას. ჩემი აზრით მსგავსი ტურების ჩატარება ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ეს გვაძლევს საშუალებას გავეცნოთ ჩვენი სხვადასხვა ქალაქების ისტორიულ კულტურულ მემკვიდრეობას. ასევე სხვადასხვა რეგიონებიდან ჩამოსულ ადამიანებს უკვე აქვთ საშუალება და შესაძლებლობა, რომ გაეცნონ ტრადიციულ გარემოს, ეს იქნება თუნდაც არქიტექტურა, ეს იქნება სხვადასხვა მეღვინეობის ტრადიცია, გასტრონომია, ადგილობრივი ხელოსნები და რაც მთავარია, ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ მიანიშნებს იმ კულტურულ მრავალფეროვნებაზე, იმ სხვადასხვა ტრადიციებზე, რომელიც საქართველოში იყო მთლიანად გავრცელებული, რაც ნელ-ნელა საკმაოდ ისეთ დავიწყებას ეცემა. როდესაც ჩვენ საუბრობთ ტურიზმის განვითარებაზე, საუბრობთ ადგილობრივი თემის განვითარებაზე, სწორედ აი ესეთი მცირე ტურები არის ის, რაც სტიმულს აძლევს ჩემი აზრით რეგიონში მასპინძლობის ინდუსტრიის განვითარებას, რაც მთავარია შემდეგში უკვე ხანგრძლივ პერიოდში დაეხმარება ადგილობრივ თემს, რომ ფინანსურად მოძლიერდეს და ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ქალთა თემის გაძლიერება, ქალთა თემის წინ წამოწევა და აუცილებელია, რომ მათი ფინანსური მხარდაჭერა მაქსიმალურად გავაძლიეროთ.